ესეც აქ. აი, აქ გადაჭერით ესა. ამას მთლიანად ამოვჭრით აი აქ, იმიტომ რომ დაავადებულია. ეს დაავადებულია. აი შეხედეთ, როგორი ისინი აქ, რა ქვიან, აჭრელებულია. ეს არის რისი, იცით? ეს არის მცენარის კიბოს ნიშანი. ამიტომ ეს აუცილებლად აქედან შევა მუხლუხა ჭია, ამას აქ გამობერავს და როცა მსხვერპლობა იქნება, ასე გადატეხავს. ამიტომ ეგეთი უნდა მოჭრათ, ესენი უნდა მოაცილოთ, ოღონდ სულ მთლიანად კი არა, სკვირტები რო დაუტოვოთ. აი ნახეთ, აი ასე მოაცილებთ ამას. მაგრამ ამდენი არაა საჭირო, ამას აქ აი ასე მოაცილებთ. შემდეგ ასე ქვემოთ არ უნდა, იმიტომ რომ დაავადებას აიღებს მიწასთან ახლოს როა. აი ასე, მაგრამ ესა აქვე არაფერს არ მიშვება, იმიტომ რომ ამას არ თვევს საჭმელს. ახლა ამას აგერ დაამაგრებთ, თუ არა და ახლა როგორ ვაკეთებთ კიდე ჩვენ ამას. აქ რომ ერთი თოკი იყოს, ქალბატონო, აი ასე. როგორც ვაზს ისე დავამაგრებ, იმიტომ რომ აქედან უფრო გემრიელად წამოვა ეს ტოტები და უფრო გემრიელი ხმა იქნება. აქაც ახლა ესენი უნდა მოაცილოთ, კვირტები დაუტოვეთ მას, იმიტომ რომ აქედან ნაზარდი უნდა წამოვიდეს შემოკარგო. აი ასე, ხედავთ? მაგრამ ეს ქვედა ყოველთვის მოაცილეთ. შეხედეთ, მოდის აგერ, აი ნახეთ, უკვე გაღვიძებულია. აგერ, აი ეს არის მოსაცილებელი, ეს ახალგაზრდა კარგია, ეს კარგია, მაგრამ ქალბატონო, ერთი ძირს ახლა ჩვენ ვერ დავტოვებთ ამ შემთხვევაში, თქვენ ორი გინდათ, მაგრამ მერე აქედან რო წამოვა ჯამრთელი ტოტი, აი ესა ამაზე დავტოვებთ. ამიტომ აი ეს ამოვჭრათ, გავანთავისუფლებთ, იმიტომ რომ ნახეთ, მოდის თან კვირტები. აი ასე გავანთავისუფლებთ, აქაც გაანთავისუფლებთ და ეს კვირტი არ გვინდა, ეს არ გვინდა ჩვენ. ქვედა, ძალიან ქვედა კვირტი არ გვინდა. ვაფშე წვეთი არ აქვს სისველი. არა, სისველი არ ექნება, ჯერ წვენთა მოძრაობა არ არის. როდინას დაიმათა. ო, იმათ კი, მაგრამ ეს გვიანი ღვიძებს. ნახე, შეხედე. მოუსვი ხელი? ხო და მაგას ვიძახი. კი. აი, აგერ შევაჭრათ ამას. და ეს კიდევ აი აქ დავამაგროთ. აი ასე დავაცადეთ. ობა. ერთი უნდა დავტოვოთ, კი ბატონო. კი, ამოჭერი ის და ეს იყოს დარჩენილი. დანარჩენს თქვენ გააკეთებთ.